რას უნდა ველოდეთ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომისგან, რომელიც სულ რაღაც 5 დღეში უნდა გაიმართოს, გაიზრდება თუ არა განაკვეთი, რა ტიპის გადაწყვეტილების საფუძველს იძლევა ამ დროისთვის ინფლაცია. ჩვენმა ჟურნალისტმა ანუკა ჯოხაძემ დღეს სების პრეზიდენტი კობა გვენეტაძე ჩაწერა და საპინანსო სექტორის ხმასაც მოგვასმენინებს, შევძლებთ გავიგოთ, რა მოლოდინები აქვს ამ დროისთვის სექტორს. ანუკა ჯოხაძე მიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, ანუკა საღამომშვიდობის და გისმენთ. Inflation დარჩება მთავარ გლობალურ გამოწვევად და ის შემცირების პროგნოზი, რაც ომამდე კეთდებოდა, გადაიხედება. ეს განცხადება რამდენიმე წუთის წინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ BMG-ის კითხვის საპასუხოდ განაცხადა. როგორც გვენეტაძე ამბობს, ინფლაცია წლიუჭრილში კი შემცირდება, თუმცა ის შემცირების მაჩვენებელი, რაც ომამდე კეთდებოდა, აუცილებლად გადაიხედება. მისი თქმით, ჩვენ კარგად გვახსოვს კობა გვენეტაძის პროგნოზი ამ მიმართულებით, ის ჯერ კიდევ ომამდე აცხადებდა, რომ ინფლაცია მაჩვენებლის შემცირება წესით მარტიდან უნდა დაწყებულიყო. Mart is twice its inflation. Varao do the from დაახლოებით 14%-დან შემცირდებოდა 8% ამდე. სამწუხაროდ დღეს ფიქრობ, რომ ეს შესაძლებელი არ იქნება, რადგანაც მიწოდების ჯაჭვების შეწყვეტის გამო, რომელიც ნავთობთან არის დაკავშირებული, რადგანაც რუსეთი მნიშვნელოვანი მიწოდებული იყო ნავთობის და შემდეგ ის უკვე სხვა პროდუქტებსაც გადაედება, ნავთობის ფასები საგრძნობლად მოიმატა და ზუსტად ფიქრობ ეს განაპირობებს იმას, რომ ინფლაცია არ შემცირდება იმ დონემდე, რასაც ვარაუდობდით. ჩვენ თუმცა შემცირება იქნება ნამდვილად წლიური ინფლაციას, მაგრამ ისეთი არა, როგორც ვარაუდობდით. კობა გვენეტაძე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთზე საუბრა. კითხვაზე შეინარჩუნებს თუ არა ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის გამკაცრებას. კობა გვენეტაძე პასუხობს, რომ ამ მიმართულებით უფრო მეტი დეტალი ცნობილი 30 მარტს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე გახდება ცნობილი. მისი თქმით, ამ მიმართულებით იგივე პოზიცია კობა გვენეტაძის მხრიდან არ ჟღერდება, რა პროგნოზებსაც ეკონომისტები დებენ. ჩვენ ვიცით, რომ ეკონომისტების პროგნოზით შესაძლოა სებ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელად დატოვეს, მე ოპოზიციას არ აღღერებს კობა გვენეტაძე, თუმცა აცხადებს, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება ნამდვილად არ მოხდება. რაც შეეხება მონეტარულ პოლიტიკას, მაშინ როდესაც მიწოდების ფაქტორები არის, ამ შემთხვევაში შეუძლებელია მასთან გამკლავება მონეტარული პოლიტიკით, თუმცა მაშინ როდესაც უკვე მოთხოვნამაც დაიწყო ზრდა, მოგეხსენებათ, რომ ზრდა საკმაოდ მაღალი იყო რეალური ზრდა 2021 წელში, უკვე აქ მნიშვნელოვანია, რომ მონეტარული პოლიტიკა მათ შეასრულოს თავის როლი, აქედან გამომდინარე მონეტარული პოლიტიკა გამკაცრებული რჩება საქართველოში, ხშირად მეკითხებიან, აი რა იქნება შემდეგი გადაწყვეტილება. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ იქნება ამ ეტაპზე, ყოველ შემთხვევაში 30 მარტს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება. After the პირველი კითხვა, რომელიც ჩვენი მხრიდან საფინანსო სექტორის წარმომადგენლებთან დაისო, რუსეთ-უკრაინის ომის გავლენა იყო საქართველოს ეკონომიკაზე და საფინანსო სექტორზე, როგორც საფინანსო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რუსეთ-უკრაინის ომს ექნება თავისი გავლენა რეგიონის ქვეყნებზე. Liberty Bank-ის გენერალური დირექტორი აცხადებს, რომ უკვე მოხდა წლის დასაწყისში გაკეთებული ეკონომიკის ზრდის პროგნოზების გადახედვა. მისი თქმით, ამ მიმართულებით რეგიონში არსებული ქვეყნები კიდევ უფრო მეტად გაღარიბდებიან. ამის პარალელურად კრისტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე არჩილ ბაკურაძე აცხადებს, რომ რუსეთის კრიზისი შესაძლოა საქართველოს ახალი შესაძლებლობა იყოს, რომელიც როგორც ბიზნესმა, ისე სახელმწიფომ უნდა გამოიყენოს. Ფაქტი ის არის, რომ რეგიონი გაღარიბდება და გაღარიბდება, ძალიან უხეშად რო აღნიშნო, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეკონომიკური ზრდის ტემპები, რომელიც წლის დასაწყისში იყო დაგეგმილი, გადაიხედა და უფრო ნაკლები ეკონომიკური ზრდები გვექნება, შესაბამისად საბანკო სექტორიც ეკონომიკას მიყვება, ისე როგორც ლიბერტი ბანკი, რომელიც არის სისტემური ბანკი ამ ქვეყნის, და შესაბამისად ზრდის ნაწილში მოლოდინები უფრო ნაკლები გვაქვს, რა თქმა უნდა, ვიდრე წლის დასაწყისში. საქართველოს შედარებით დაცული არის ამ ეკონომიკური შოკისგან. რა თქმა უნდა, ჩვენი დამოკიდებულება რუსეთის და უკრაინის ბაზარზე იყო, მაგრამ არც თუ ისე კრიტიკული. ამიტომ ამ კუთხით ჩემი აზრით კოვიდის მერე მით უმეტეს გვაქვს გამოცდილება, რომ ეკონომიკას აქვს ამ ადაპტირების, სწრაფი ადაპტირების უნარი. ამიტომ მე მაინც და მაინც არ ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა იქნება. ამჯერად გიზრდება და ჩვენ შევეცდებით კიდევ არაერთი რესპონდენტის პოზიცია მოვისმინოთ სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებითაც, რომელთა პოზიციებსაც საქმის კურსის და ანალიტიკის მაყურებელი უკვე ჩვენს მომდევნო გამოშვებებში მოისმის. Ibatona, Madloba, Anუკა ჯოხაძე, საფინანსო სექტორის და მისი მარეგულირებლის ხმის ჩვენამდე მოწვდენისთვის.